Take up, put that on. Pull up, wait, life straight. Pull up, wait, ice skate. Pull up, wait, crime pay. Pull up, wait. დღეს ცხოვრებაში პირველად უნდა ვიდრიფტავ. ჩემი მიზანია მანქანა გავაქრო კვამში. თუ ეს გამომივა ვიდეო დამთავრდება. ახლა რუსთავში ვიმყოფები და აქ არიან ამერიკული კუნთების გენიალური წარმომადგენლები. ექვსი თვის წინ დავდე ვიდეო თუ როგორ ვიყიდე ჩემი ოცნების მანქანა YouTube-ზე მონეტიზაციით დაგროვებული თანხით. დღევანდელ ვიდეოში კი მოგიყვებით როგორია Dodge Challenger-ი საქართველოში 6 თვის გამოყენების შემდეგ და 6 თვის შემდეგ რა პლუსები და მინუსები შემიძლია ჩამოთვალო ამ მანქანის შესახებ. ამ 6 თვის განმავლობაში 10000 კილომეტრი ვატარე დაახლოებით და უკვე რაღაცა შემიძლია თქვა ისეთი ლოგიკური და ავთენტური. თან ახალ ფირსაც შეამჩნევდით და ამ ფირსაც დეტალურად დაგათვალიერებინებ თუ რას ნიშნავს ეს დიზაინი და რეები ახატია. ძალიან მომწონს. თუმცა ზოგადად რომ გავიხსენოთ, რაც იმ ვიდეოში მოგწევით, მანქანა არის 6 და 4 ძრავზე, 485 ცხენის ძალა აქვს, არის 2022 წლიანი და 2023 წელს ზოგადად Dodge Challenger-ის წარმოება შეწყდა, ამიტომ ერთ-ერთი ბოლო Challenger-ია საერთოდ ამ დედამიწაზე, რაც თალკე ფლექსია კიდე. ეს იმან გამოიწვია, რომ დედამიწაზე მიმდინარეობს გლობალური დათბობა და გლობალური დათბობის მოწინააღმდეგეები რაღაც რეგულაციებს ქმნიან საწვავის მქონე მანქანებზე და ეს რეგულაციები პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეხება დიდძრავიან მანქანებს. 6 და 4 დიდი არის. ასევე არსებობს გლობალური გეგმა, რაც მანქანებში ცვლილებას გულისხმობს და ეს გეგმა არის ნასაცმია შემუშავებული და ამ გეგმას ემორჩილება დედამიწაზე ყველა სახელმწიფო და ასევე ყველა მანქანას წარმოუველი კომპანია. დღეიდან რამდენიმე წელიწადში ყველა მანქანა უნდა გადავიდეს ელექტროზე და საწვავის მქონე მანქანები კიდევ უფრო იშვიათობა ხდება. ძალიან მალე ჩვენ სიცოცხლეში მოვესწრებით უკვე იმას, რომ მანქანა, რომელიც მოიხმარს საწვავს, აღარ იქნება ჩვეულებრივი გადასაადგილებელი საშუალება და გაუთანაბრდება იმას, რაც არის დაუშვათ ახლა ცხენი. ცხენი შეიძლება გავდეს, მაგრამ ძვირი ღირს და ფუფუნება არის უფრო ვიდრე ტრანსპორტი. ეგრე იქნება საწვავიანი მანქანებიც. ეს ცუდია, თუმცა ვისაც ცოტათი გამორჩეული მანქანა მაინც ყავთ, რამდენიმე წელიწადში თქვენი ეს ქონება უფრო გაძვირდება, ასე ვთქვათ, და ეს გაძვირება დაიწყება გეომეტრიული პროგრესით რამდენიმე წელიწადში სულ. ასეთი სტილის ვიდეო შემიძლია ჩემი setup-იდანაც ჩავწერო და იქ მოგიყვეთ უფრო კარგად ეს mind-blow რაღაცეები. და ახლა მოდი გავაკეთებ იმას, რის გამოც მოვედი აქ. ანდა ჯერ არა. ერთს გეტყვით მაინც. ტკივნეული რომ არ იყოს საწვავიანი მანქანების აკრძალვა, ეს აკრძალვა ისე მოხდება, რომ თქვენ ვერც შეამჩნევთ. მაგალითად, ძველი მანქანების შემოყვანა და გამბაჟება აიგრძალება სხვადასხვა მიზეზებით. ხოლო მანქანის მწარმოებლებს აიგრძალებათ საწვავის ძრავიანი მანქანის წარმოება. და საერთოდ რომ იცოდეთ, მანქანების მწარმოებელ კომპანიებს კონკრეტული ვადა აქვთ, რომ ამ ვადაში ელექტრომანქანებზე გადაეწყონ და ამ ვადის დასრულების შემდეგ საბოლოოდ აიგრძალებათ საწვავიანი ძრავების წარმოება. და მომავალი რომ გათვლილია ამ კუთხით. ზუსტად ამიტომ ღირს მანქანის ბრენდები თვითონ სხვადასხვა ფასი. მაგალითად, თელ დედამიწაზე ძალიან ბევრი Toyota დადის და ძალიან ბევრი Toyota იყიდება. Toyota-სთან შედარებით გაცილებით ცოტა Tesla, მაგრამ Tesla როგორც კომპანია 7-ჯერ ძვირი ღირს ვიდრე Toyota. Toyota რამდენიც გაიყიდა 2025 წელს. Tesla მაგაზე ცოტაა გაყიდული ისტორიულად და ამის მიუხედავად Tesla გაცილებით ძვირი ღირს. და ეს ზუსტად იმ მომავლის ხედვის გეგმით არის განპირობებული, რომ როცა ყველაფერი ელექტრო იქნება, Tesla ისევ Tesla იქნება და Toyota და სხვა ბრენდები ესე ზუსტად არავინ არ იცის რამდენად კარგად მოახდენენ ესე ოპტიმიზირებას და განმოწყობას. ჩინური მანქანებისთვისაც ეს მოცემულობა იდეალურია, ესე მომავალში. თუ ძველი მანქანების გამბაჟება იგრძალება და ახლები მხოლოდ ელექტროები გამოვა, შესაბამისად, ყველა ელექტრომანქანა ივლის. და თან ეს ძალდატანებით კი არ უნდა მოხდეს. ეს უნდა იყოს ადამიანისთვის რაციონალური არჩევანი. ეს უბრალოდ იცოდეთ. ვისაც მანქანები გიყვართ, იცოდეთ, რომ აი ესე ხდება და რამეში გამოიყენეთ ეს ცოდნა. რაშიც გინდათ.
და ეს შორეული მომავალი არ გიგონოთ. თითქმის ბოლოშია გასული, რამდენიმე წელი დარჩა. ჩემი არხის მთავარი პარტნიორია საქართველოს ბანკი. საქართველოს ბანკი ასევე გენერალური სპონსორია საქართველოს საფეხბურთო ნაკრების, ასევე საქართველოს საკალათბურთო ნაკრების და საქართველოს ოლიმპიური ნაკრების. ჩვენს ნაკრებებს ახლა მალე ძალიან მნიშვნელოვანი თამაშები აქვს და ერთად ვუქომაგოთ. როგორია დოთ ჩელენჯერი 6 თვის შემდეგ? რა პლუსები და მინუსები აქვს? მოდი დავიწყოთ მინუსებით. ერთ-ერთი მთავარი მინუსი არის, რომ არის ძალიან დიდი ზომებში, 5 მეტრზე გრძელია სიგრძეში და საქართველოში ქალაქის პირობებში გადაადგილება ძნელია. ზოლში ჩატევაც და სადაც სხვა სტანდარტული მანქანები ეტევა ხოლმე მაგალითად პარკინგის ადგილზე, ჩელენჯერი ვერ ეტევა. ასევე არის ძალიან ღორმუცელა, ძალიან ბევრს წავს. 20-დან 30 ლიტრამდე წავს ახლობით. გაშნია კიდევ როგორ ატარებს, მაგრამ რაც არ უნდა ეკოზე ატარო, საცობში 20-მდე მაინც წავს. და თან ეკო რეჟიმიც აქვს 8 ცილინდრიდან 4 თიშავს, მაგრამ ეგ არ მუშაობს საცობში. ეგ ფუნქცია ერთვება მაშინ, როცა ეს გამოცდილებიდან რაც შემომჩნია, მინიმუმ 50 კმ/სთ სიჩქარის ზემოთ მიდიხარ, როცა უკვე ინერცია გაქვს. და დაბალ სიჩქარეზე განსაკუთრებით ისეთ საცობში, სადაც გაჩერება და დაძვრა გიწევს. მაგ მომენტში ყველაზე მეტ წავს, იმიტომ რომ მანქანა არის 2 ტონამდე და სატერფულზე ოდნავ შეხებაზეც კი მანქანა უნდა რეაგირებდეს ძალიან სწრაფად. ამ მანქანის ხასიათიდან გამომდინარე. შესაბამისად, როცა მანქანას დაძვრა ჭირდება, მაგ მომენტში ძრავი მთელი სიმძლავრით მუშაობს და ეკო რეჟიმი და ეგეთი რაღაცები არაფერი არ აქვს. პირიქით, ანუ დაძვრის მომენტში ყველაზე მეტ საწვავს წავს, ასე ვთქვათ რა. ამიტომ საცობში ყველაზე არაეკონომიური რაღაცაა. და როცა უკვე 50 კმ/სთ-დან ცოტა უფრო მეტის მიგორავ, მაშინ არის ეს ეკონომია და მაგალითად მაგისტრალზე შეიძლება დაწვას 10-11 ლიტრი. ასევე შეგვიძლია მინუსებში განვიხილოთ საბურავების ფასი და ზეთის შეცვლა. ესენი დაახლოებით საშუალო სტატისტიკურ მანქანასთან შედარებით მინიმუმ 3 ჯერ ძვირი, ან უფრო ძვირი. ამ პრაქტიკული გამოცდილებიდან შემიძლია გითხრათ, რომ უკან ეტევა 3 კაცი ჩვეულებრივად. მაინც კუპეს გამო ცოტა დისკომფორტი არის, სკამის გადაწევა, გამოწევა და ესე ჩაჯდომა, მაგრამ უკან იმხელა სივრცეა, რომ 3 კაცს მოთავსება არ უჭირს. ეს პლუსია. ასევე პრაქტიკაში ძალიან კარგი არის ეს ალკანტარა სალონი, სკამების გაგრილება და გათბობაც გამომადგა ზაფხულში და ზამთარში და ასევე საჭის გათბობაც ძალიან სიცივეში ასწორებს. ასევე ასწორებს ხარისხიანი აუდიო სისტემა და როგორც მითხრეს, სხვა ჩელენჯერებში არ გვხვდება მაგალითად მემორები. ჩელენჯერებს არ უკეთებენ ხოლმე და ამ მანქანას აქვს, რაც კარგია. მემორებით ასწორებს თუ ერთი ძღოლი არ არის ხოლმე მარტო. ასევე შიგნიდან ძალიან მაგარია და რაღაცა ისეთი სხვანაირ შეგრძნებას იწვევს, როცა შეიკერს ხედავ. და ეს შეიკერის კადრი ძღოლის პერსპექტივიდან, ან თუნდაც მგზავრის პერსპექტივიდან ძალიან საინტერესოა და ლამაზია. და ზოგადად ესე რომ შევაფასოთ, დიდი კაცის მანქანაა. ყველაფერი დიდია შიგნით. დიდი სივრცეა, რასაც ეხები ყველაფერი დიდია და კარგია რომ ესეთია და მიხდება. ჩემი აზრით. ყოველ შემთხვევაში თავს კომფორტულად გრძნობ. ასევე დიდი პლუსია ამ მანქანის არ ფუჭებადობა. ანუ არაფერი არ უფუჭდება. ძალიან განძლე მანქანაა. და სხვა ადამიანებსაც, ვისაც ჩელენჯერი ყოლია, ყველა აღნიშნავს იმას, რომ ჩეკს უმთებდეს და ფუჭდებოდეს, ეგეთი რამე თითქმის არასდროს არ ხდება. ასევე მანქანა არის მაღალი, როცა ატარებს ცოტა ისეთია, ჯიპის ვაიდზე დადის. და ესეც საქართველოს პირობებზე დიდი პლუსია, რადგან ბევრი ან ჭარი ამოწეული დიდზე ან რაღაცა უსწორმასწოროა და მაგებს კარგად უმკლავდება. ასევე მე ძალიან მომწონს ამ მანქანის ხასიათი. როცა გაზის პედალს ეხები, არ იცი რა მოხდება. და ძალიან უცნაური და კარგი შეგრძნებაა. და მიშვევა იცის და თუ დავუმუღამე ძალიან გიყვარდება. აი მაგალითად 100 კმ/სთ რომ მიდიხარ და გას ბოლომდე აწვევი, მაინც მუხსავებს და ცოტა ესე საჭის გასწორება გიწევს. ასევე ხმაურის გარეშე ვერ აჩქარდები. როცა გასს აძლევ, გესმის ძალიან სასიამოვნო ხმა. ისეთი ხმაც არ არის კანონის ჩარჩოებში ვარიჯდეს და რაღაც. მაგრამ თვითონ სტოკზეც ისეთია, რომ მამაკაც ურაურებს გიმატებს. ავისი ჰემიძრავით. ასევე რაც შემოჩნია ამ მანქანის წარევან ძალიან იცის მონატრება. როცა მაგალითად ერთი კვირა არ დამიქოქავს და შემდეგ ჩავჯდები რომ სადმე წავიდე, ძალიან პოზიტიური და აღწნაირი ამაღლებული შეგრძნებაა და ასწორებს მაგრად. ერთი ამბავია კიდე ესეთი, რომ 10% ვაწვევი პედალს უკვე 100-ით მიდიხარ. ან შეიძლება უფრო მეტითაც და შენელება გიძევს. Fucking with him, I got nothing to do. Running through these checks like the ones on my shoes. So don't get geeked up, like it beat up. Tell that how I'm moving in, cause at least don't get geeked up, like it beat up. Moving how I want it with my feet up. მოდი ხა დავათვალიეროთ ჩვენი ახალი ფირი. სულ მინდოდა რომ ჩემი მანქანა ყოფილიყო სხვადასხვა ფერის, უკნიდან და წინიდან. ჩელენჯერზე ყველაზე მეტად მომწონს უკნიდან შავი ფერი. შავი ფერის ჩელენჯერი ძალიან მევასებოდა, სულ როცა ქუჩაში ვხედავდი. და მინდოდა რომ უკნიდან ყოფილიყო შავი. და აი ესეთი გამოვიდა, ძალიან ლამაზია. შემდეგ აქ გვაქვს გარდამავალი ფერი, შავი ნელ-ნელა ხდება ის ფერი, რაც მანქანა ორიგინალში თავიდანვე იყო, დარიშინის ფერი და ამ გადასვლაში თან გამოდის ხარი.
რომელიც მე წინა ვიდეოში ვთქვი, რომ იყო ჩემი ბავშვობის პეტის პუსკას ალეგორიით თუ რაღაცა ეგეთით გაკეთებული. ჩემანქანასო ხარია ხატია, მაგრამ მევასება. ასევე ორივე მხარე 160 წერია, ეს ალბათ გასაგებია რის გამოც მიხვდებით ისედაც. და ასევე წინიდან გვაქვს ორი უზარმაზარი ზოლი. რაც ამერიკული მანქანისთვის ძალიან დამახასიათებელია და როცა ბავშვობაში მანქანას ხედავდი და ესე ზოლები ქონდა, სულ წარმოვიდგენდი, რომ ჩემ მანქანასაც ექნებოდა ზოლები. მთელი ცხოვრების განმავლობაში თუ რამე მომწონებია მანქანაში გარე დიზაინიდან გამომდინარე და ასევე ჩემთან ასოცირებული ინიციალები, ამ მანქანაზე ახლა ყველაფერია და ძალიან კვაყოფილი ვარ. გამოგიყვებით როგორ შეიქმნა ეს ფირი. აქეთ ამ მხრიდანაც გვაქვს 160-ის წარწერა. ყველაფერი დაიწყო ესე, რომ იკალა ფექტორიდან დამიკავშირდნენ და მითხრეს, რომ ხომარ მინდოდა ჩემს ჩელენჯერზე ახალი ფირის გაკეთება, გადაკვრა, რომელიც თან დამცავი იქნებოდა და თან ჩემზე მორგებული დიზაინით. ეს შემოთავაზება ძალიან გამიხარდა, რადგან დამცავი ფირის გადაკვრას ისაც ვაპირებდი და თან თუ ეს იქნებოდა ისეთ დიზაინით, რომელიც ჩემთან იქნებოდა ასოცირებული რაღაცეებით, ეს კიდევ უფრო სასიხარულო იყო. თანაც მანქანაზე ვიდეო გადავიღე, ჩემი გამომწერები სულ მცნობენ ქუჩაში და ხან ფოტოებს ვიღებთ ერთად, ხან რაღაცა ვესალმებით ერთმანეთს და ეს ყველაფერი ძალიან სასიამოვნოა და ფირიც რო ჩემთან ასოცირებული გახდებოდა, ეს კიდევ უფრო სასიამოვნო იყო. თავიდან მაჩვენეს სტოკ საიტი, სადაც უამრავი ფირია და შეგეძლო იქიდანაც აგვერჩია რომელიმე და ზოგადად ამ საიტზე სხვადასხვა მანქანაზე მორგებული ბევრი ფირია, მაგრამ თუ რომელიმე მოგეწონებათ, შეგიძლიათ ნებისმიერი ფირი თქვენს კონკრეტულ მანქანას მოერგოს, შემდეგ დაიპრინტოს ეს ფირი და თქვენ მანქანაზე გადაეკრას. და ეს არის ახალი სერვისი, რომელიც უკვე ხელმისაწვდომია. ეს ფირი არის თვითონ Canon Colorado M სერიის დანადგარზე დავეჭრილი ფირი. შემდეგ აქვს დამცავი ფირი გადაკრული. იკალა ფექტორისში მომსახურებაში რა შედის ნახეთ. დიზაინის მორგება, ბეჭუ და ვრაპინგი და პლუს დამცავი ფირი. და ეს ყველაფერი დაახლოებით $3000-დან. დაახლოებით ორჯერ უფრო იაფია, რაც მანამდე არსებული ტექნოლოგიით არსებობდა. რაც ამ ახალმა ტექნოლოგიის არსებობამ გააიაფა თვითონ. თუ ეს ყველაფერი მოგწონთ და თქვენთვისაც საინტერესო იქნებოდა, მე ვიდეოს აღწერაში დაგიტოვებთ Gigala Factory-ის სოციალურ ქსელებს და web გვერდს, ასევე სტოკის საიტს და შეგიძლიათ გადახვიდეთ და დაათვალიეროთ. ხარისხი არის ძალიან მაგარი, სულ რამდენიმე დღეში კეთდება და კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ თქვენს მიერ შერჩეული დიზაინითაც შეგიძლიათ გააკეთოთ ეს ყველაფერი, ან უკვე არსებული დიზაინები თუ მოგეწონებათ, ის გამოიყენოთ. ჩემი დიზაინი უშუალოდ ნინი კიკალამ გააკეთა და მისი პირადი შემოქმედება, რაც დიდი პატივია ჩემთვის. ახლა მოდი დავჯდები საჭირთან და ვნახოთ რა შეგვიძლია. Upgraded every dude I ever touched. Said he want me back, he can't touch this. Baby, I already leveled up. You looking for love and I'm looking for your love.